მაყურებლობთ ხან უყურებთ გადაცემას სტატუსს მე მის დაყვანი გახლავართ იას ირანაშვილი და ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის საქართველოს ადვოკატთა გაერთიანების დირექტორი კარია კაგაპაძე მოგესალმებით ბატონო კარია დიდი მადლობა მომწანებისათვის ისურვებს წარმატებას წინსვლას და რამ განაპირობა რომ ადვოკატი ყოფილიყავ საკმაოდ ძლიერი ადვოკატი ხარ და როდის იყო როდის დაიწყეთ სწავლა როდის დამთავრეთ და რამ განაპირობა რომ თქვენ ადვოკატად ჩამოყალიბდებულიყავთ Первое, что я могу сказать, это что я могу сказать, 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 ძალიან გამართლა და ორი წლის განმავლობაში ცხოვრობდი ძალიან ცნობილ ამერიკელ ადვოკატთან მარკ კოპთან, რომელთანაც მე მივიღე ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკა, რამაც ბოლომდე გადამწყვეტინა, რომ მე აუცილებლად უნდა გამოვიყენო ადვოკატის მშენებლობა და ეს უნდა ჩემი ძირითადი პროფესია. რა თქმა უნდა, ადვოკატურასთან ერთად ასე ვატარებ ლექციებს. Ძალიან მიყვარს სტუდენტებთან ურთიერთობა. სადაც ვატარებ ლექციებს? ლექციებს ვატარებ საქართველოს ბიზნესის აკადემიაში. Lecțiile sunt ale propriei cartele se urcă sub un tetan, dar am înjurat să facă o universitate și să aleagă și dacă nu se face o lecție pe cealaltă. Da, sunt advocatis, cam orice ulei, dar de bitim care e bita, se ve, rarit cam orice ulei, mas fa profesie pe cealaltă. Advocatis, profesia, ce mi se face, se face o mică profesie. Ეს არის ყველაზე თავისუფალი და ყველაზე ჰუმანური პროფესია ჩემის აზრით, ვინაიდან და რადგანაც ეს ჩვენ გვაძლევს ძალიან ფართო არეალს, რომ განვითარდეთ და შევხვდეთ უამრავ ადამიანს, კონკრეტული გადაწყვეტილებები, კონკრეტული გადაწყვეტილებები მიიღოთ, ვის უნდა დავეხმაროთ, თუ რა ტიპის საქმეები უნდა ავიღოთ და ასე შემდეგ. ანუ ადვოკატი არ არის გაკონტროლებული სხვა რომელიმე პიროვნების მიერ, რომელიმე სიმდგომი პიროვნების მიერ. ადვოკატი არის სრულიად თავისუფალი, რომელიც თავისი ეთიკის კანონის ფარგლებში ვალიდური არის, რომ გააკეთოს აბსოლუტურად ყველაფერი, რომ დაიცვას ადამიანის კანონიერი ინტერესები. და ადვოკატის პროფესია, ფიქრობ, რომ მართლაც არის ძალიან განსაკუთრებული პროფესია და თუ ადვოკატთა კორპუსი საქართველოში იქნება ძლიერი, ჩემი აზრით, საქართველოში უფრო ადვილი იქნება დემოკრატიის დამკვიდრება და უფრო მეტად იქნება ადამიანის უფლებების დაცვა. აი, შენი აზრი არის ადვოკატის წარმატების საიდუმლო, ანუ რითნა როგორ უნდა გახდე წარმატებული შეიძლება კონდეს ძალიან დიდი ბაგაჟი ესე რომ თქვა, თუმცა მაგრამ არის ისე ანუ არის წარმატებული რა არის ამის. რაც ეხება კლიენტები, აი ძალიან ბევრი ადვოკატისგან გამიგია, არა მარტო ადვოკატისგან, ძალიან ბევრი პირისგან გამიგია, რომ ადვოკატი თითქოს მაშინ არის წარმატებული, როცა მას ყავს კლიენტები და ამისათვის, ამის გამო ძალიან ბევრი ადვოკატი სხვადასხვა რეკლამის სხვადასხვა ფორმას მიმართავს, ხანდახან ძალიან ძვირიან რეკლამასაც იკეთებს. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ყველაზე კარგი რეკლამა ადვოკატისა არის წარმატებულად დამთავრებული საქმე და კმაყოფილი კლიენტი. Arapheri, arapis imaze, arapheri, arapheri, adamiani, romelis tavisupdeba patirobisgan, ukanuno patirobis shemdeg da romelisats romis mimartas geba gamomartlebeli danacheni. Anu, tu advokati tavis momaleobas patiosnat, irnatlat, ertkulat sheasruleps, is autsilebeli gakhdeba zarmatebuli advokati da mas autsilebeli dekodeba bevri klienti. Anu, me mjera rom qvelaze kardi reklama aris zarmatebit dasruleburi sake. Რამდენად ხშირად არის დღეს გეუბნის წარმატება დასრულებული საქმეები? მე მეკითხა, რომ ეს რომ არის ოსმენამდე დაარქმებული წარმატებით დასრულებული საქმეები, რომ არის ოსმენამდილად არ გავახცელებდი საადვოკატო საქმიანობას და ისევე როგორც თავიდან დავიწყე ლექტორობა, როდესაც კვირაში ფაქტობრივად ვატარებდი დაახლოებით 50 ლექციას, მე გავახცელებდი ამ საქმიანობას, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც დღეს უკვე არსებობს უფრო მეტი პერსპექტივა ადვოკატისთვის, უფრო მეტი უფლება გააჩნია ადვოკატს, უფრო მეტი შანსი აქვს ადვოკატს, რომ უდანაშაულო ადამიანი, ასე რომ ვთქვათ, გაამართლოს. აქედან გამომდინარე, მეც და ასე სხვა ადვოკატებიც ვარ მოტივირებული ყველაფერი გადაკეთოთ ამის მიზანზე. ბატონ ტარია, თქვენ ხშირად აკრიტიკებთ პროკურატურას, თქვენი დაცვის გარეშე მყოფთა დაკავშირებით და ხმამაღლა საუბრობთ მათ უდანაშაულოთან დაკავშირებით. რა შეატყობთ პროკურატურას სამართალდამცავ ორგანოებს უდანაშაულო პირის პასუხისგებაში მიცემას თქვენი აზრით?
ძალიან კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მე პროკურატურას არამარტო ვაკეთებ, თუ საჭიროა შექება, მე ყოველთვის ვაკეთებ პროკურატურას, რომელსაც ისინი კანონიერად, კანონის მიხედვით ჰუმანურად იქცევიან რა დაგუთა მემად. რას ჰუმანურად იქცევიან და როგორ ჰუმანურად? მოგახსენებთ. ამის მაგალითი მე პირადად ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი მქონია, როდესაც ბრას აუყენებენ პიროვნებას შეცდომით, შემდეგ სასამართლო მიმდინარეობის დროს გინდება, რომ პიროვნება არის უდანაშაულო, ხშირ შემთხვევაში პროკურატურა თვითონვე წყვეტს სისხლსამართლებრივ დევნას და ის არ ახორციელებს ეწოლას მოსამართლეს. ხშირ შემთხვევაში ეს არის შეცდომით, ხშირ შემთხვევაში ეს არის გამიზნულად. შეცდომით, რატომ ხდება შეცდომით? მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ყოველდღიურად გამიზნულად. ხანდახან ნამდვილად უნდა შეცდომით და ძალიან ხშირად აკეთებენ იმას, რომ დანაშაულის გახსნას ჩქარობენ და ამის გამო ისინი მიდიან უდანაშაულო ადამიანთან, რომელიც თითქოს არის დანაშაულე, მაგრამ ხშირ შემთხვევაში, რაც ძალიან სამწუხაროა, როდესაც ისინი ვერ ამტკიცებენ სასამართლოში აღნიშნოს, ისინი არ ცვლიან კვალიფიკაციას მის მიმართ, ისინი არ წყვეტენ სისხლსამართლებრივ დევნას დადებულის მიმართ, ანუ ისინი მაინც აგრძელებენ სხვადასხვა ქმედებებით, ხშირად მოწმეების და მოსყიდვით, ხშირად მოწმეებზე ზეწოლის მოხდენით და ასე შემდეგ, ისინი დავაძელებენ ხშირ შემთხვევაში ცდელობას, რომ დაამტკიცონ არარსებული დანაშაული, მაგრამ სამართლიანობისთვის მინდა აღნიშნო, რომ უამრავი პრეცედენტი შემიძლია მოგიყვეთ, როდესაც პროკურატურა პირადად მე ვიყავი ადვოკატის საქმეებში, თვითონ შეწყვიტა სისხლსამართლებრივი დევნა და არ დაელოდა სასამართლოს განაჩენს. და რა შეაწყობთ ეს უდანაშაულო ადამიანის პასუხისმგებლობა? წლების განმავლობაში, ზოგადად წლების განმავლობაში ეს ხდებოდა, ხშირად პოლიტიკური საჩურის გამო, ხშირად იმისათვის, რომ უბრალოდ დანაშაულის გახსნა ჩაწეროდოთ მათ, ასე ვთქვათ, თავიანთ ბიოგრაფიაში და ასე შემდეგ. ამის მიზეზი არის უამრავი და სწორედ ამიტომ ჭირდება ჩვენ სამართლიანი სასამართლო, სწორედ ამიტომ ჭირდება ჩვენ ადვოკატის კორპუსი ძლიერი, რომ ამ ყველაფერს გაუკლავდეს და ჩვენ არ მივიღოთ უდანაშაულო ადამიანი პატიმრობაში. და რა უნდა გააკეთოთ ამ დროს უდანაშაულო ადამიანებს? ადვოკატს აყვანის ხარჯები და ის მას იჭერენ და პასუხისმგებლობაში აძლევენ. ამ შემთხვევაში, როდესაც არ გააჩნია პიროვნებას ადვოკატს აყვანის ხარჯები, ჩვენ გვაქვს უფასო დახმარების სერვისი საქართველოში, როდესაც სახაზინო ადვოკატი, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც შეუძლია მიმართონ სახაზინო სამსახურს, ისინი გამოუყვებენ ადვოკატს და რა თქმა უნდა, მით უმეტეს ასე რომ ვთქვათ, გამართლებული იქნება, თუ მას შეხვდება კვალიფიციური ადვოკატი სახაზინო სამსახურიდან. მე ვიცი, შეიძლება მოგვიყვანოს რამდენიმე ადვოკატი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ სახაზინო სამსახურში მუშაობს, მიუხედავად იმისა, რომ ისინი კონკრეტული საქმეებიდან შემოსავალს არ იღებენ, საკმაოდ კვალიფიციურად ახორციელებენ და ეთქულად ახორციელებენ თავიანთ მოვალეობას, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე სხვადასხვა მაგალითები, მოტივაციური მაგალითები. მაშინ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან უცხოები არიან მოქალაქეები იმის გამო, რომ თუნდაც პროკურატურას უნდა რომ მათ მისცენ პასუხისგებაში უდანაშაულოდ. აქედან გამომდინარე, რა ხდება თვითონ ადვოკატებთან მიმართებაში? დასრულდა თუ არა დღესდღეობით ადვოკატი, რაც ამ ზეწოლისგან როგორც ბრალდებულები არის? მინდა მოგახსენოთ, რომ ადვოკატთა კორპუსი დღეს საქართველოში არის გაცილებით უფრო ძლიერი, ვიდრე ეს იყო მაგალითად 2-3 წლის უკან. და 2-3 წლის უკან ადვოკატთა კორპუსი იყო გაცილებით ძლიერი, ვიდრე ეს იყო 5-6 წლის უკან. ანუ მე ვფიქრობ, ჩემი დაკვირვებით, ადვოკატთა კორპუსი უფრო და უფრო ძლიერდება საქართველოში და პროფესია ადვოკატი უფრო და უფრო დაფასებული ხდება. მე ძალიან შევს ვარ იმას, რომ განვლოს საქართველოში ადვოკატის პროფესია იმდენად არის დაფასებული, როგორც ეს განვითარებულ ქვეყნებში, მაგრამ თუ ჩვენ ამ მიმართულებით მივიდით, თუ ჩვენ გადავთვალოთ ჩქარი ნაბიჯებს ამ მიმართულებით, ჩვენ აუცილებლად მივიღებთ იმას, რომ ადვოკატის პროფესია იქნება დაფასებული, იქნება ძლიერი და პროფესიული. რა არ არის იმდენად დაფასებული, რამდენადაც უნდა იყოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვთქვი, მთავარია, რომ ჩვენ მივდიოდეთ ამ ნაბიჯებით. მთავარია, ჩვენ გამოდიოდეთ ამ ნაბიჯებს იმისათვის, რომ გავაცილებლად ადვოკატთა კორპუსი და ადვოკატთა როლის სახელმწიფოს სამართლიანობის შემდგომში. თქვენ რომ საკმაოდ ახალგაზრდული სახელები ახალგაზრდა დაკავშირებით სამართლიანობამდე პროცესს ვახუძები და შეხედავ დაიწყოს გამომავალი განაჩენი, მაგრამ ის დრო, როდესაც ისინი ყოფილიან უკან პატიმრობაში, როგორ შეიძლება განაცხადოს ეს დრო და ის ასევე გამოდგა ამ დროის განაცხადებას პატიმრობის ეს პროცესებს აქტიურად დაგენ თავზე. როგორც ადვოკატი და როგორც ადვოკატი და როგორც ჟურნალისტი, კი ბატონო.
ძალიან დიდი მოტივაცია ნამდვილად ყველა სხვა ჟურნალისტისთვის და ყველა სხვა ადვოკატისთვის, როდესაც მათი კვალიფიციური მუშაობა შუქდება და იციან, რომ ეს ნამდვილად არ დაიკარგება, ასე ვთქვათ. Da, este asemenea, este zălian de motivație, tu ești mosamat leu, ești romlevit zacul de viena, cu alea, pentru că tu ești procurator, ești romlevit atkma unda, matunda x, numărul sazuga dueva, jurnalist, tebi tunda smaz, a controlele, da, mat hove, lucanono, mat hove, lucanono, mat hove, lucanono, mat hove, lucanono, mat hove, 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 ნამდვილად დაგება იმ საქმეებში გამომართლებელი განაჩენი. რაც შეეხება იმას, თუ როგორ უნდა ამოასხავოთ მათგან გამომართლებელი განაჩენის დადგმის შემთხვევაში მიღებული ზიანი, ეს არის ნამდვილად დიდი პრობლემა დღეს საქართველოში, ჩვენს ქართულ პრაქტიკაში, ვინაიდან და რადგანაც არ არსებობს ეფექტური და რეალური პერიოდი, როდესაც ადამიანი, რომელიც პატიმრობაში გაატარებს რამდენიმე თვეს, როდესაც ისინი გამართლდებიან და თავისუფლებიან პატიმრობიდან, თუ რა უნდა მოუხერხონ იმ რამდენიმე თვეს, რომლებიც მათ პატიმრობაში გაატარეს მოგხსენებად, პატიმრობაში გატარებული რამდენიმე თვე კი არა, პატიმრობაში გატარებული რამდენიმე საათიც კი, ერთი წუთიც კი არის უდიდესი ტრავმა ნებისმიერი ადამიანისთვის. ნებისმიერი ბრალდებულისთვის, ამისათვის გვაქვს ჩვენ, ამისათვის გვაქვს ჩვენ აკლეთის სხდომა, როდესაც ბრალის წარდგენიდან მოკლე ხანში პროკურორი ან გამომძიებელი შედის სასამართლოში აკვეთის შეფარდების შემდგომობით. სასამართლო კი 24 საათში განიხილავს აკვეთის სხდომას. სწორედ ამისათვის ჭირდება ჩვენ, რომ არ მივიღოთ უკანონო პატიმრები. ამისათვის ჭირდება, რომ მიუკერძოებლად და კვალიფიციურად აღნიშნული საკითხი და პატიმრობაში პატიმრობა არ შეუფარდოს და პატიმრობაში არ დატოვოს ის პირობა, რომელსთვისაც რომის მიმართაც არ არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ეს შეიძლება მიიმანოს, მას შეიძლება ჩაიდინოს ხელახალი დანაშაული ან შეიძლება მან ხელი შეუშალოს საქმეზე ჭეშმარიტების დაკავებას. მაგრამ ის დააპატიმრეს, რა უნდა გააკეთოს იმ ადამიანმა, რომელსაც გაატარა. Ai istorie de amas, mamă, pro amis realuri, ergeti amis are arsenus. Și în vizi tu am rău, mă gare, tipul de sacre, vizi am de Strasburg, am de pilon, ne vei cam ar trebui, Strasburg, vizi care zbote, vizi sa samar, vizi care zbote, vizi mihai, vizi mat tavar de bunis. Helisul pleba, vom auna sau vreți să ia pilon, vizi, vom să facem un pilon, vom fi aia pilon, vom fi aia pilon, vom fi aia pilon, თავის მოწოდების სიმაღლეზე. Თუ სასამართლო იქნება ღირსეული, ჩვენ არ გვეყოლება საქართველოში უკანონო პატიმრები. Კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც პროკურატურა ცდილობს დაასაბუთოს ის, რომ წინასწარ პატიმრობაში უნდა იმყოფებოდეს პიროვნება აუცილებლად, მის მიმართ უნდა იქნას შერჩეული წინასწარი პატიმრობა, სასამართლო ვარდებულია. Ისინი მეჩემდიან და რატომ არის ესე, რომ უსეთხოვენ მაქსიმუმს პროკურატურა, რომ მაქსიმალურად დასაჯეს ადამიანი და რატომ არის ესე? ხო შეიძლება, როგორც ადამიანი მსახურებს, ისე შემოვიდეს პროკურატურაში. Კი ბატონო, სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ სასამართლო ვალდებულია კვალიფიციურად განიხილოს. სასამართლო ვალდებულია და პროკურატურაც ვალდებულია, რადგანაც გვეუბნება ჩვენ, რომ პიროვნებას უნდა შეეფარდოს აკვეთის ღონისძიების სახელმწიფოება. ვალდებულია მოიყვანოს კონკრეტული მტკიცებულებები და კონკრეტული მაგალითები, რომ სხვა უფრო მსუბუქი აკვეთის ღონისძიება არ არის საკმარისი იმისათვის, რათა შესუფეს აკვეთის ღონისძიებების მიზნები. ერთ-ერთ საქმეში, რომელიც იყო სხვადასხვა დაახლოებით ორი კვირის უკან, რომელიც აკვეთის ღონისძიების ჩატარდა, აკვეთის ხდომა, პროკურორი რა თქმა უნდა ითხოვდა პატიმრობას, მაგრამ თავის შუამდგომობაში არ ჰქონდა ნახსენები არც ერთი მტკიცებულება, თუ რატომ უნდა შეეფარდებინა პატიმრობა სასამართლოს. და როდესაც შემდეგ აიქრობის ეტაპზე მე ვკითხე პროკურორს, იქნება ვერ მოვისმინე თქვენგან რა მტკიცებულება გააჩნიათ, რითი ამტკიცებთ, რომ პიროვნებას მაინც და მაინც პატიმრობა უნდა ჰქონდეს შეეფარდებული. მეუბნება ზუსტად ეგეც იყო ციტირებას ვახდენ. Მართალია, მტკიცებულებები არა გვაქვს საქმეში, მაგრამ მტკიცებულებები რა საჭიროა, ხო შეიძლება რომ პიროვნება მიიმანოს? Როგორ შეიძლება სასამართლომ ხომ შეიძლება სავარაუდოდ და რაღაც შიშების და ვარაუდების საფუძველზე გამოიტანოს გადაწყვეტილება და პიროვნებას შეუწყვეტოს ყველაზე ძვირფასი, ყველაზე ხელშეუხებელი, ყველაზე რთულად ხელშესახები უფლება, ადამიანის თავისუფლების უფლება? სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ ღირსეული სასამართლო და კვალიფიციური მოსამართლეები ჩვენ მათ ეშინიათ პროკურატურას, ეშინიათ, რომ მათ ნაშალოდ ჩაიდნენ, რეალურად მაგიტა შემოდიან პატიმრობით, თუ უბრალოდ მათ ასე აწყობთ, თუ რა ხდება? ძალიან კარგი შეკითხვა და მოგახსენებთ ამ წუთში, საერთოდ როგორ ხდებოდა და როგორ ხდება წლების განმავლობაში აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდება გამოიყენებოდა და დღესაც გამოიყენება, რა თქმა უნდა, იმის
იმისათვის, რათა სულიერად გაეტეხათ ნაკებულები. მაგალითად, პიროვნება არის უდანაშაულო, მას შეუფარდა საყურის კონცეფციების საფეთქება. შეიძლება შემთხვევაში, ველაზე უდანაშაულო, აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანს კი, რომელიც ციხეში მოხდება, ის მზად არის აღიაროს არარსებულ დანაშაულს, ოღონდ მას გაუფორმდეს საპროცესო შეთანხმება და ის გამოვიდეს პატიმრობიდან. ის მზად არის ხშირ შემთხვევაში გაყიდოს თავისი საცხოვრებელიც კი, ოღონდ ის ცხრა თვე არ გაატაროს პატიმრობაში, მით უმეტეს რომ ხშირ შემთხვევაში მოსამართლე მოქალაქეებს დობა აქვთ დაკარგული სასამართლოს მიმართ და იმის გარანტიაც კი არ აქვთ, რომ ცხრა თვის შემდეგ მათ მიმართ ადგება გამომართლებელი თანაჩენი. მოგეხსენება წლების განმავლობაში როგორი პირობებიც იყო საპატიმროებში, მით უმეტეს უკვე ერთდღიანი პატიმრობის შემდეგ უკვე ადამიანები მზადდებოდნენ, გაიყიდათ სახლები, გაიყიდათ საცხოვრებლები, გაიყიდათ მთელი სანათესაო ასე რომ ვთქვათ ქონება, რომ გამოსულიყვნენ ციხიდან. მე ცნობილი საქმე არის ერთ-ერთი ასეთი, როდესაც საბრძოლო შეთანხმება გაუფორმდა აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანებს, არის ძმები მიდიანების საქმე, როდესაც მათ პროკურატურა გრძნობდა იმაში, რომ მათ ჩაიდინეს ნარკოტიკების უკანონო გადაზიდვა და ასევე იარაღის უკანონო ტარება. სინამდვილეში არც ერთი მოწმე, არც ერთი მტკიცებულება არ არსებობდა საქმეში, რომ მათ ან ნარკოტიკი ჰქონდათ, მათ ან იარაღი ჰქონდათ. და როდესაც მათ შეუფარდათ პატიმრობა, ისინი ვალდებული გახადეს, რომ ეღიარებინათ არჩადენილი დანაშაული, რომ თელმა მისმა სამართისაომ გაკიდა საქონელი, ასე ვთქვათ, სოფლებში ძროხა, თურა მყავდა, ცხვარი თურა მყავდა, ოღონდ ფული გადაეხადათ და ისინი, ასე რომ ვთქვათ, გათავისუფლებულებდნენ პატიმრობისგან. ერთ-ერთი ასეთი ძალიან საცნობელი საქმეა ასევე ბახუტოვის საქმე, როდესაც პიროვნებას ბრალად დასდეს ადამიანის მოკვლა, ადამიანის მოკვლა და შემდეგ მას აღიარებინეს დანაშაული, მან აღიარა და მან დეტალურად აღწერა თუ როგორ მოკლა პიროვნება და როგორ დამარხა ის. და შემდეგ უკვე, როდესაც სამართალ დამცავებმა ვერ აღმოაჩინეს გვამი, შემდეგ უკვე მას შეაცვლებინეს ჩვენება და მან დეტალურად აღწერა თუ როგორ მოკლა პიროვნება და თუ როგორ გადაადო, ასე ვთქვათ, ხრამში, ასე ვთქვათ, წყალში. და მან ასევე დაასახელა სამი პიროვნება, რომელიც მას ეხმარებოდა თითქოს გვამის გადატანაში და გადამდებაში. სამივე პიროვნება დააკავეს. ძალიან მოკლე ხანში ეს მოკლული პიროვნება ცოცხალი აღმოჩნდა თუმცა წყემსი ყოფილა და მიუხედავად ამისა ის არ გაათავისუფლა პროკურატურამ პატიმრობისგან. სხვა პიროვნებებს, როგორც ვიცი, შეუფარდა საპროცესო შეთანხმება და რამდენიმე თვიანი თუ რამდენიმე წლიანი პატიმრობის შემდეგ ასევე მასაც შეუფარდა საპროცესო შეთანხმება, ისე რომ რეალურად ის არ იქნა ცნობილი უდანაშაულოდ. მას გადაახდენეს თანხა სახელმწიფოს ბიუჯეტში და მან განიცადა ძალიან დიდი ზარალი, რა თქმა უნდა. და მიუხედავად ეს საქმე სტრასბურგამდე და სად არის ამგვარად ამ ხელისუფლებას, უნდა წინ არსებობს, რომ ესეთ საქმეს გადაახდენოს. ანუ სასაცილოა, მე მგონი პირდაპირ, რომ ეს უდანაშაულოდ ადამიანის ციხეში ჩარდომა და შემდეგ კი თანხების გადახდა რის გამო, არაფრის გამო. ეს საქმე არის ტიპიური მაგალითი ძალიან დიდი უკანონობის, ძალიან დიდი უკანონობის, რომელიც განახორციელა საქართველოს პროკურატურამ თავის დროზე და ყველაზე ცუდი არის ისიც, როდესაც ხალხი ელოდა იმას, რომ აი ესეთი პროკურორები, ესეთი უკანონობის ჩამდენი პროკურორები იქნებოდნენ გათავისუფლებული სამცირე, რეალურად კონკრეტულად ამ საქმის პროკურორი მე როგორც ვიცი, მე ის ინფორმაცია ეს დაწინაურებულია საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე მუშაობს. მე მგონი ხმარი კიდევ უფრო მაგრამ ამ მიიღოთ ადვოკატებმა, რომ მაშინ ახლა მაინტერესებს უბრალოდ საიდან ითვლიან პროკურატურა გირაოს და საპროცესო თანხებს. ხშირ შემთხვევაში იმხელა თანხებს გამოდიან პოსტებს, რომ ესე რა თქვა, რომ თანამდებულია, რა ვიცი, უდანაშაულო ეს ადამიანი, საშუალება არ გააჩნია ამ თანხებს გადახდის. საიდან გამომდინარე ითვლიან ისინი ამ თანხებს და ვეთ საპროცესო შეთანხმებას კიდევ არ ვაღიარებ, მე მაგას დამოუწოს ეს, იმიტომ რომ ახამდე თანხას ვიხდი და გამოდის უდანაშაულოა, თუ რა გამოდის, ვერ გავიგე. თუ საიდან თუ ვთქვათ, საპროცესო არ მოდიან. თუ საიდან თვლიან, თუ საიდან თვლიან პროკურორები აღნიშნულ თანხებს, ეს უნდა გითხოთ პროკურორებს, მაგრამ მე ჩემს მოსაზრებას გეტყვით. ხო, თქვენია თქვენი. როდესაც სასამართლო ხშირ შემთხვევაში არ ასრულებს ევროპული კომისიის მოთხოვნებს, ევროპული პრაქტიკის მოთხოვნებს, მე ძალიან ხშირად აკვირდეს კონცეფციების შეფარდების დროს თითო პროცესი ათეულობით პრაქტიკა მოყავს, როდესაც პირდაპირ გავარდებული ჩვენი ევროპული სასამართლოები მაგალითად რას იმას, რომ როდესაც აკვირდეს კონცეფციების შეფარდების საკითხებს პირველს მაგისტრატი მოსამართლე მან პირველ რიგში უნდა განიხილოს ის საერთოდ უნდა კონდეს თუ არა შეფარდებული პიროვნება საქმის რომელიმე სახის ღონისძიება და შემდეგ
კი უნდა განიხილოს თუ ამ კითხვას დაბეჭდებას უწევს, შემდეგ უნდა განიხილოს თუ რომელი აქვს რომელი სახე, რომელი ღონისძიება უნდა გქონდეს შეფარდებული პიროვნებას. Da, მოგესწრება დასაუბრეთ დაახლოებით 6 აკვირის ღონისძიების სახე და ჩვენთან კი რა ხდება. სასამართლო მის მაგულაჯო გადაწყვეტოს პირველ რიგში, რომ საერთოდ უნდა შეუფარდეს თუ არა აკვირის ღონისძიება პირველ რიგში იწყებს იმის განხილვას თუ რომელი აკვირის ღონისძიება უნდა შეუფარდეს. Და იმის განხილვას კი არ იწყებს იმ ყველა აკვირის ღონისძიებთან მართებაში, არამედ ხშირ შემთხვევაში იწყებს თუ რომელი უნდა შეეფარდეს გირაო თუ პატიმობა. Da, mă gândesc că gira o tipă de rubare, acolo este unde se vede belaze, ține forme bine, mi s-a zis, forme bine, odată ce rămâne sunt aici, când mă gândesc, volim colo, dar colo, și dure se iau țirul lui Șentru Vași, odată ce arse bops, n-am dule, da, s-a butebul, bara uti, în pirul meu, nima ne va ceai de sahar, ca nașa usan, mulți mergi să mă lohte să vise țoles. Am istatus, s-a să mă fiu baldebulia, taina hosis, procuratura Valdebulia, da un pic să se marcheze, da ce nu-s concretul pe ce vole bebe, un pic de adres ce e sata mimalos, an arsevos mimalos gegmis, concretul inișnevian, an gegma arsevos, an lahat sa lista amul genile, pe ce vole bisahet, an arsevos mese pe ce vole baromet, sa adas turep strâman, mulți mese zeți o la muahtina, arsevos asa vese pe ce vole ba, roman raime pormit, hele și ușala, sa cum se ceșe mai trebuie, dar este și sata și sahara, dar nu și მაგრამ რა თქმა უნდა პროკურატურა არც ერთ ამკიცებულებას ის შემთხვევაში არ წარადგენს სასამართლოში და ასე ზეპირად მოითხოვენ რომ პიროვნება შეეფათოს აკვირის ღონისძიება თან თუ ხშირ შემთხვევაში როდესაც ისინი ვერ დედავენ იმას რომ შევიდნენ აკვირის ღონისძიების სახის ყველაზე მძიმე ფორმის ნაპირობის მოთხოვნით ისინი აკეთებენ მას როდესაც მათიცია რომ პიროვნებას არ აქვს მატერიალური შემოსავალი არანაირი აქვს კატასტროფული მატერიალური მდგომარეობა ისინი ითხოვენ ისეთ ხანხარს გირაოს სახით რომელსაც რადებული უბრალოდ ვერ გადაიხდეს რას ნიშნავს ეს თუ რადებული გირაოს სახით ვერ გადაიხდეს როგორც ექნება მაშინ უფლებამოსილება იმისა რომ შევიდეს შუამდგომლობით სასამართლოში რომ შეეცვალოს აკვირის ღონისძიების სახე უფრო მძიმე სახით და რა არის უფრო მძიმე სახე პატიმობა ანუ რეალურად ეს ერთი და იგივეა კი პატიმობის შესრულება კი გირაოს შესრულება სწორედ ამიტომ ვამბობთ რომ ეს რომ იქნება სახელმწიფოებრივი თვითნებობა რომელიც ხშირ შემთხვევაში აქვს ადგილი პროკურატურის ხელთან, ძალიან ხშირ შემთხვევაში, მე შემძლია უამრავი პრეცედენტი, უამრავი მტკიცებულება მოგვიყვანოთ ამისა, აუცილებელია, ძლიერი, ასე რომ ვთქვათ, ფსიქიკის მქონე, ძლიერი, კვალიფიციური, ობიექტური და მიუკერძოებელი სასამართლო, რომელიც ძალიან ჭირდება დღეს საქართველოს. Და ტარიელო, ითვალისწინებენ თუ არა ეს პროკურატურა, თუ ადამიანი არის ბრალდებული და ასევე არის სოციალური ფუნქციები, მასაც ფინანსური დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ აუცილებლად ამბილად ითვალისწინებენ, ამბილად ვერ ვიტყვი იმას, რომ არ ითვალისწინებენ. ძალიან ხშირ შემთხვევაში, როდესაც ბრალდების მხარე მოითხოვს იმას, რომ პიროვნება შეეფარდეს გირაოს თანხათი დიოდელობით, ჩვენ ვცდილობ, რომ წარმოვადგინოთ გარკვეული მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებენ იმას, რომ მას აქვს იმ მატერიალური მდგომარეობა. ეს შეიძლება იყოს საჯარო რეისიდან ამონაწერი, შეიძლება იყოს მისი სესხის დავალიანებების ასე რომ თქვა ამონაწერი ბანკიდან. ეს შეიძლება ასევე იყოს სხვა ისეთი მტკიცებულება, შეიძლება იყოს ის, რომ ის ნამდვილად სოციალურ დახმარებას ასე შემდეგ, რომელიც მოწმობს ამტკიცებს იმას, რომ პიროვნების მატერიალური მდგომარეობა არის ძალიან ძიმე და სასამართლო ვალდებულია განეხილოს აღნიშნული მტკიცებულებები და ეს გამოიყენოს დაცვის ხარის სასარგებლოდ. შეგახსენებთ, რომ ამასთან ერთად მიიმანოს აუცილებელია სასამართლომ გაითვალისწინოს ის, თუ რამდენად არის ბრალდებული მიჯაჭვული თავის ქვეყანასთან, ქონებით, ოჯახით და ასე შემდეგ. თუ ბრალდებულს ჰყავს მაგალითად ცოლი და მეუღლე და ოთხი შვილი, თუ მას მთელი თავის ქონება საქართველოში აქვს, თუ მას აყავს მეგობრები ნაცნობი საზოგადოებით, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ არსებობს არანაირი დასაბუთებული ვარაუდი, რომ ეს პიროვნება იმისათვის, რათა საჯეს თავი დაახწიოს, შეიძლება მიიმანოს, შეიძლება გაიქცეს სადმე და დატოვოს ოჯახი, თემ თავის ქონება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ყველა ეს თითქოს უნიშნელო დეტალი არის უნიშნელოვანესი, როდესაც ხდება გადაწყვეტილების მიღება სამართლის მიერ. ძალიან ხშირად არის შემთხვევები, მაგრამ მინდა ახლა კონკრეტულ მოსამართლებს არ დავასახელებ რამდენად, მაგრამ მინდა ძალიან ბევრ მოსამართლეს გადავხატო მაგრობა იმისათვის, როდესაც ისინი არ აკმაყოფილებენ პროკურატურის აბსოლუტურად მიუღებელ და დაუსაბუთებელ შემოქმედებას. მე ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჰქონდა დაახლოებით 3-4 პრეცედენტი, როდესაც არათუ პატიმრობა ხშირად არც ერთი აკვირის ღონისძიება არ შეუფარდა სასამართლოს, როდესაც პროკურატურას არ ჰქონდა ერთი მტკიცებულება. ამდენი ადგილი სასამართლოს გამოსწორებულია, ასე რომ ვთქვა, ვიდრე პროკურატურა მუშაობს სასამართლოს.
სამართლოს მუშაობას აკვირის პოზიციებიდან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ რომ ნამდვილად გაცილებით უკეთ სიტუაციაა ასე უაპელაციო თუ არგუმენტოთ ყოველგვარ მტკიცებულების გარეშე ცოტა უჭირთ დღეს უკვე სასამართლოებს რომ მიიღონ განაცხადება და პიროვნებას შეუფარდონ პატიმრობა. რაც შეეხება ზოგადად განაჩენთან დაკავშირებითაც არ შეიძლება აღინიშნოს რომ სასამართლო არის ცოტა შედარებით უფრო თავისუფალი ვიდრე ეს იყო წლების განმავლობაში, მაგრამ სასამართლოები დღესაც კი ვერ აღმოფილებენ ახლოსაც კი ვერ მივიდნენ ევროპულ სტანდარტებთან, რომლებიც ჩვენ გვეუბნებიან, რომ იმისათვის რათა საქმეზე გამოვიდეს გამოტკუნებელი განაჩენი აუცილებელია, რომ არსებობდეს უარ მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომლებიც იქნებიან ერთმანეთთან აზრობრივად და შინაარსობრივად ასე რომ შეწყვეტ. მოგესალმებით, დღეს ძალიან ბევრ საქმეში გება ისეთ განაჩენი, როდესაც არათუ უარ მტკიცებულებათა ერთობლიობა, არამედ ერთი უარი მტკიცებულებაც კი არ არსებობს საქმეში. ანუ რა გამოდის? გამოდის, რომ სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი ხშირ შემთხვევაში უთნავად კი ვერ პასუხობს იმ სტანდარტებს, რასაც ჩვენ გვიყენებს ეროვნული კანონმდებლობა, ევროპული კანონმდებლობა. მინდა ვთქვა, რომ ძალიან ხშირად სასამართლოები უბრალოდ ახდენენ განაჩენში ახდენენ უწყვეტად ციტირებებს და პირდაპირ დასკვნაში გადადიან. ყოველგვარი კრიტიკული მნიშვნელობის, ყოველგვარი კრიტიკული ასე ჩაძიების საფუძვლის გარეშე, ანუ ისინი ჯერ ახდენენ მოწმეთა ჩვენებების პირდაპირ ჩამონათვას და შემდეგ ამბობენ, რომ ეს პიროვნება არის დამნაშავე. რატომ არის პიროვნება დამნაშავე? რატომ არ ითვალისწინებ ადვოკატის ამა თუ იმ მითითებას საქმესთან დაკავშირებით? რატომ არ ახერხებ, რატომ არ შეაჯიბრებ ადვოკატის მოთხოვნას და პროკურორის მოთხოვნას ერთმანეთთან კონკრეტულ მითითებებს? ხშირ შემთხვევაში ჩაძიებას არ აქვს ადვილი სასამართლოების მხრიდან და არის ერელე დამოკიდებულება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ გადავდგამ თუ სახელმწიფო გადადგა სწორ ნაბიჯებს, ეს აუცილებლად გამისტორდება. და არის თუ ჩვენ კანონმდებლობაში ხარ, ეს იგი რაღაც მოვისმინე, მაგრამ თქვენ გამაინტერესებს ისევ. და თუ არის, რატომ არ შეაქვთ მას შეიძლება ხელისუფლებას რა შეაწყოთ მათ ისეთი ხარჯები? რა თქმა უნდა ხარჯზეიანი კანონმდებლობა ხშირ შემთხვევაში აწყობს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ძალიან უჭირთ, ძალიან ხშირ შემთხვევაში რომ მქონდეთ მტკიცებულებები საქმესთან დაკავშირებით, მათ უჭირთ დაამტკიცონ უკვე ჩადენილი დანაშაული. მაშინაც კი უჭირთ მათ დანაშაულის დამტკიცება, თუ უკვე ბრალდებულს მართლა აქვს ჩადენილი დანაშაული. ძალიან უჭირთ ხშირ შემთხვევაში. და მაგალითად მოვიყვან ერთ-ერთ მაგალითს, სადაც მე ვხედავ ძალიან დიდ ხარვის. წამსაუბრობთ აკვირის ღონისძიებებზე და მეც აკვირის ღონისძიებებზე მოგახსენებთ. მაგალითად, პიროვნებას შეუფარდეს უკანონოდ პატიმრობა აკვირის ღონისძიების სახე, რომელსაც ის არ იმსახურებს რეალურად. კანონმდებლობა ჩვენ გვეუბნება, დაცვის ხარეს რომ გავთ გასაჩვირების საშუალება 58 საათში, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქმეზე არსებობს ახალგამოვლენილი გარემოება. მე მინდა დავსვა შეკითხვა, მინდა კანონმდებლობას დავსვა შეკითხვა, რა ახალგამოვლენილი გარემოება უნდა გამოსულიყო 58 საათში, რომ მე ის წარმოდებით გამოსაჩივრო. რა უნდა მოხდეს ისეთი, რომ მე ის გამოვიყენო 58 საათში, რომ გამოსაჩივრო? რა უნდა მოხდეს ისეთი ბუნებრივად? ამას ხელონურად ადვოკატი ვერ შექმნის ვერანაირად. ეს უნდა მოხდეს ბუნებრივად, უნდა გამოჩნდეს საქმესთან დაკავშირებით. ან თუ ადვოკატი შექმნის, ეს უნდა იყოს იმ მოვლენასთან დაკავშირებით, რომელიც ხდება მას შემდეგ, რაც უკვე პიროვნების პატრიობას შეუფარდება. ანუ აქედან გამომდინარე, კანონმდებლობა ჩვენ არ გვაძლევს ეფექტურად გავასაჩიროთ იმის საშუალებას, რომ ეფექტურად გავასაჩიროთ სასამართლოს მიერ მიღებული უკანონო და დაუსაბუთებელი განჩინება. და ამ შემთხვევაში ხდება ის, რომ პიროვნების წინასწარ პატრიობაში ყოფნა ამ შემთხვევაში გრძელდება, მაშინ როდესაც ეს არ უნდა განცხადდეს პროცესი ნამდვილში შეგვიძლია არის დანაშაული. მეცაც გეტყვით, როდესაც პიროვნება უკვე თვეების განმავლობაში წინასწარ პატრიობაში ეს შემთხვევაში სასამართლოსაც როგორც მე ვაკვირდები უფრო უჭირთ გამართებელი განაჩენის გამოტანა, ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც პიროვნება გარეთ არის. იმიტომ რომ რატომაც ფიქრობენ ესე, რომ თუ პიროვნება ამდენი თვის განმავლობაში პატრიობაში იქნება, არის და იმას გამოვიყვანთ, შემდეგ უკვე საზოგადოებისთან იქნება ძალიან ბევრი შეკითხვა, თუ რატომ იყო ის ამდენი ხნის განმავლობაში პატრიობაში და შემდეგ პროკურატურის წელავს ხოლმე საქმეებს, რატო არ შეაჭვეთ მათ სასამართლოში გადადებით, ანუ გაკვეთილი გადადებით წელავენ დროს? ძალიან ხშირი არის შემთხვევა, როდესაც მაგალითად წინასწარი პატიმრობის ვადა გრძელდება 9 თვეზე მეტხანს და როგორ? როდესაც
iron de băsprea sau care din concretul tânșeau de chatea mea și da, ucoi cadre super scrătuite de măsuri am făcut, și am dat axal bunar sub care ne ven, da am întârziat să bute venit, vina sărbătoare de obisnuit de unde când zebesta, xana xana rezultate băișerom, realul iron de bă, rândul meu este 100 arăs, și este sărbătoare de obisnuit, asta tânșeau de am făcut. Ce mi s-a zrit? Este pe data de Tu ari poți să-și alegi de aha, cam ușor am pus să-l alegi, tu aha, cam ușor am pus să-l alegi, savara o de ceai din etanașa ule, aha, ca ucan este brali, mașin, sa sa matlom, se uzria, ce mi-a zrit, rom, n-am pus să-l alegi, pe locul procuratorului, smot, una madran, ugh, se ne bat, ce-și întoarce, esaris, xa, sau că de succes, emisarul, procuratorul, atiruba și apopos, udanașa ule, adam iami. Concretul sac mi-a zis, mi-am saubru, mi-am saubru, mi-am saubru, mi-am Sadat șvidit via, ucoiați în asta patruba și copii pe care le ulei, romul se interesează să smerițau, dar Isa este absolutul la tutaneșaul. Mas arenairi, taneșaul iar ce autenia, dar mas ublot, șed stomit sau gana, reali procuratura. Da, atunci am dat să vorbim. Mulțumesc, bine, procuratura sau să mulțumesc, bine, romul se blost uian. Iar blot, este în poliție, taneșaul, romul se blost uian. Titkos, cine a văzut în alte grupuri, se îngrijea la naiv, cine a văzut în alte grupuri, se îngrijea la naiv. Olaze s-a interesat, a zis, am și întrebat și. Olaze s-a interesat, am și întrebat și Isaris Rom. Și ce întrebat și procuratura, IHNEPS, s-a învățat în sală, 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 s-a învățat în Magram, man, care ne-a scăpat oare, am să ne cauzim. Ne, Artalivan, ce mi se întâmplă, au luat de unde au luat. Magram, să-ți cauzim, am de nimic. Is, se expiră, se atacă, deși e cua, a hagas data mea, mie, și uite, eu, cu patru bași, cu pe bada, man, e su cu tuiton gauzona, hauna procuratorul, hot cami, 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 Da, și am de gahra, cum e ceaver, te sac mișida, eu picrobrom, sul male, tu e nahevarci, auțile blat, adgeba, am sac mișii, ca un mare level ca nicini. Am și oare ne pierdat atât alții unebule, mi-dobrom, espirul neba, ales absolut urat, în dana șeaver.
Așa că în cazul acesta, acești bradevoli cauți postalet, momentul în care timotul mi s-a putut da ei direct, ai să arise tihășit trezdreobit. Am de întâmplat să buvi, ai timotul mi s-a putut da Adamienis, pasul scrie basi și un mizema. Roma, ერთი მოწმის ჩვენების საფუძველზე, თუ ეს მითუმეტესო, თუ ეს მოწმე არსებობს დაზარალებულიო, თუ ეს მოწმე არ დაზარალებულიო, არ გამოიტანოთ გამოთქმულებელი განაჩენი. Მაშინაც კი სიფრთხილით მოეკიდეთ გამომართლებელი განაჩენის, გამოთქმულებელი განაჩენის გამოთანა. ერთ მოწმესთან ერთად დაზარალებულთან ერთად კიდე სხვა ობიექტური მესამე მოწმე არსებობს, ეს მოწმე ყოველდღე ერთპიროვნებაა. Ანუ ამ შემთხვევაში არ არის. Ბოლომდე კიცების თვითი აგისრია პროკურატურას და მხოლოდ და მხოლოდ მტყუარ კიცებულებათა ერთობლიობით უნდა დადგეს გამამტყუნებელი განაჩენი. Ანუ ერთი მოწმის ჩვენება არ უნდა იყოს საკმარისი იმისათვის, რათა პირი მივცეთ ჩვენ სისტემატურ პასუხისგებაში. Ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ ერთი მოწმის ჩვენება დასტურდებოდეს სხვა ჩვენებებით. შეიძლება იყოს თითის ანაბეჭდები, შეიძლება იყოს ოდოროლოგიური დასკვნა, ესე იგი სუნი, ეს შეიძლება იყოს ესე იგი ვიდეო თვალე, შეიძლება იყოს ფოტოსურათები, უამრავი რამ შეიძლება იყოს, რაც ადასტურებს, თუ არაფერი არ ადასტურებს რეალურად იმას. Და მხოლოდ მოწმე ისახის ამას, მაშინ მოიხსენებათ, არ შეიძლება ამ საქმეზე დადგეს გამამტყუნებელი განაჩენი. Აი მე შემიძლია ხო ცოტა არ ვიცი რამდენ ჯდება ამ საქმეზე საუბარი ჩვენს ფორმატში, მაგრამ შემიძლია მოვიყვანოთ ერთ-ერთ საქმე, როდესაც პიროვნება ქალი გრძდება ერთ-ერთ ბიჭს თავპატიურების ცდელობაში. Ცოტა არენ ეკიცებულება საქმეზე არ არსებობდა საერთოდ და ადგილი დადგინდა, რომ ადგილი სადაც ქალი და კაცი პერიოდში იმყოფებოდნენ იყო სასტუმრო. Ანუ მოგახსენებათ, ახლა სასტუმროში როდესაც იმყოფებოდა ქალი და მამაკაცი და იქ და ამბობს ქალი, რომ ეს გაუპატიურების ცდელობა ჰქონდა ჩემს წინა ამდენად და სხვა არანაირ დასკვნა არ არსებობს. რატომ უნდა დადგეს გამამტყუნებელი განაჩენი? დასკვნა არ ექნება, რომ ყოფილიყო. Აქ უნდა ყოფილიყო სხვა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მკიცებულებები. Ახლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე თუ სად აბრალებენ თანაშახრი ჩადენის პიროვნებას, მოგახსენებათ. შეიძლება ყავით დასალოდ შევიდნენ. შეიძლება სხვა რამის გამო შევიდნენ, ამას არა აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ ის რომ სასტუმროში ამკიცო, ის რომ პიროვნება ჩემი გაუპატიურება სადა ქალი რომ ამას ამკიცებს და არანაირ მკიცებულებას არ გააჩნია. რა თქმა უნდა, ეგ არის იყო თავიდანვე განწერული საქმე და თავიდანვე განწერული ბრალდება ამის ამ თანამდებობით და ამკიცებდა პროკურატურა. ხშირად აკრიტიკებენ ხოლმე ადვოკატებს, რომ ისინი იცავენ და დამნაშავეებს და ეს დამნაშავეებს რომელიც არ უნდა დაიცვან. როგორია თქვენი შეხედულება ამ მხრივ? ყავთ გამორჩეული თქვა და გამორჩეულად თქვა და ამ საქმეზე ყველობაზე დავიცავ, თქვა ცემაზე არ დავიცავ, ამ პირიქით ან გაუპატიურების ცელობაზე არ დავიცავ, ან რა ვიცი, სხვადასხვა საკითხი. Ანუ ეს ადამიანები რას გულობენ? თქვა ადამიანი, ცუდ ადამიანად მიაჩნიათ, ადვოკატი არ უნდა ყავდესო? Unde ați spus că ის არის თვითი მონაწილე ისება პროკურატურას და მაშინაც კი თუ პიროვნება მართლა ჩაიდინა დანაშაული, დანაშაულები იქმნება. Ის დანაშავეთ, ის არ იცნობა, ის იცნობა დანაშაული, მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც დადგება პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ გამამტყუნებელი განაჩენი. Ანუ დანაშაულობის პრეზუმცია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამ დავარკვიოთ. Თუ მან მართლა ჩადენილი აქვს რეალურად დანაშაული, პროკურატურა და ბრადების მხარე ვალდებული არიან დადონ კიცებულებების საქმეში, რომლებიც აღნიშნავს ეჭვგარეშე უტყუარად ადასტურებენ. თუ ისინი აღნიშნავს ვერ ასაბუთებენ, მაშინ ვალდებულია სასამართლო, რომ თუნდაც ეს პიროვნება გამოუშვეს პატიმრობიდან. თუ ამით ესე თქვა მინდა, ამის იმის თქვა კი არ მინდა, რომ უდანაშაულო ადამიანები გარეთ უნდა იყვნენ. ამით იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ მას სახელმწიფომ უნდა გახადოს ძალიან რთული ის, რომ პიროვნებას მიმართ დადეს გამამტყუნებელი განაჩენი. კიცებულებების გარეშე არ უნდა გაასამართლონ ადამიანები. ეს რას გამოიწვევს, იცით? ეს გამოიწვევს იმას, რომ ჩვენ მივიღებთ უამრავ აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანს პატიმრობაში და აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანს, რომლებიც 2 წელს, 5 წელს, 10 წელს და 15 წელს გაატარებენ პატიმრობაში და მე, როგორც ადვოკატი და დაწმებული ვარ თქვენს, მიგვაჩნია, რომ ჯობია ხუთი დანაშაული დადიოდეს გარეთ, ვიდრე ერთი უდანაშაულო იყოს ციხეში. მაგრამ დაიცადეთ თუ რა თქვა იმ ადამიანს, რომელსაც გაუპატიურა, არასიმპტომატური, დაიცადეთ თუ ამ ადამიანს, რომელსაც მოკლა ერთი მუცი ადამიანი, უნდა 10 ადამიანს, 5 ადამიანი. ანუ გაქვთ თუ არა ეს შეჯიბრი, ვიცი ერთი ადვოკატი, რომელსაც მხოლოდ ბრალდებულებს იცავს და დაზარალებულებს არ იცავს, რა, ანუ ესეთი პრინციპია. გაქვთ თუ არა თქვენს ისეთი პრინციპი, თუ დგებთ თუ არა საქმეებს?
მეცი ასე თქვით, ამობენ ისეთ რამეს, რომ ადვოკატი თუ ხარო, ყველაფერი შეგიძლია, ყველაფერი დაიცვა და ყველაფერი უნდა გააკეთო, რა თქმა უნდა, გამოუპატივებელი ცოტა ყველაფერი, ყველა სასაზღვრო ჩანდენი ადამიანია. და მე კი გეტყოდით, რომ ადვოკატის ხიბლი სწორედ იმაშია, რომ მე არ ვარდებული, რომ ყველა დავიცვა. რომ ვარდებული, რომ დავიცვა ეს ადამიანი, რომ მე მინდა, რომ დავიცვა, რომელსაც საჭირო ჩავდები. აქედან გამომდინარე, მეც რა თქმა უნდა, ჩემი პრინციპები მაქვს და ჩემი პროფესიაც მაძლევს ამის საშუალებას, რომ ადამიანები ავარჩიო იმ კრიტერიუმების მიხედვით, რა კრიტერიუმებითაც მე მინდა, რომ ისინი ავარჩიო. ამაში ვერ ამბობ, რომ თუ ვერ ჩაჯდება ვერცეთი ადვოკატის კრიტერიუმებში, რა უნდა კრეს ამბობ, ადვოკატის კარიშა. აი, ნამდვილად არ არის ისე, რომ ვერ ჩაჯდება ვერცეთი ადვოკატის კრიტერიუმებში, რომ ყველა დამეშავეს დაწონებული იყო ის, რომ მოეძებნება თავის დამცველი ადვოკატი. მაგრამ არც ისე ბევრიოთ, როგორც ვიცი. როგორ უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა ახალგაზრდათა მიმართებაში, განსაკუთრებით არასუწონებთან, ასე ფიქრობთ? ეს არის ძალიან პრობლემური საკითხი, ძალიან საინტერესო თემაა. მოდროულად მიგაკითხათ, რომ არასუწონებთან მიმართებაში პროკურატურა უნდა იყოს განსაკუთრებულად ფრთხილი. და რა შეგვიმოლოდეს ეს ფრთხილი? პროკურატურა და სასამართლო უნდა ცდილობდნენ არა იმას, რომ პიროვნება რაღაც გადაცდომის გამო მრავალი წლის განმავლობაში ციხეში აღმოფუნდა მას რეალურად დაუნგრია მთელი თავისი მომავალი, არამედ უნდა ცდილობდნენ იმას, რომ მოხდეს დანაშაულის პრევენცია ამ პიროვნებათა რესოციალიზაცია და ისინი დაბრუნდნენ ნორმალურ საზოგადოებაში ღირსეულად და გახდნენ ნორმალური საზოგადოების ღირსეული წევრები. მათ აუცილებელია, რომ მიეცეთ შანსი იმისა, რომ გამოსწორდნენ, რომ გამოასწორონ თავიანთი ასეთი ცივი კრიტერიები. არ შეიძლება სახელმწიფო მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებული იყოს პიროვნების დარჩაზე, მით უმეტეს თუ ის არის არასუწროვანი. მაგალითად, თუ 14 წლის ბრადებულს მრავალი წლის განმავლობაში პატრიობას მიუშენ ესეთი საშინელება რომ მოხდეს, ის დამეწმუნეთ, რომ ის რომ გამოვა პატრიობიდან გაცილებით უარეს გააკეთებს. თუ ჩვენ გვინდა რომ პრევენცია მოახდინოთ დანაშაულს, თუ ჩვენ გვინდა რომ ყავდეს ჩანსახე მომავალი თაობა, ჩვენ ბანდებული ვართ, რომ მას შეუწყოთ ხელი, რომ ისინი გამოსწორდნენ და არა დავსაჯდნენ. დასჯით, ნამდვილად არ კონდება არანაირი პრობლემა აბსოლუტურად. და მე არ მინახავს ადამიანები, რომელიც ციხიდან გამოსულა. ანუ ციხიდან გამოსულა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ციხე არ არის გამოსასწორებელი, ეს ყველა უნდა შეიგნოს. ციხე არ არის გამოსასწორებელი საშუალება. მიგაჩნია თუ არა, ბატონ ტარიელ, ნარკოტიკებს დამოკიდებული ადამიანებისთვის მართებულად საჯელი სომად დაჭერა მათ და ციხეში ყოფნა, რომ გამოსწორდება თუ არა ამ ადამიანი და ხო მიგაჩნია ისე, რომ მათ ისე იყოს სპეციალურად ასაკეთებს. აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ არ შეიძლება ნარკოტიკების მოხმარებელს და ნარკოტიკების გამსახურებას კონდეს დაახლოებით ერთნაირი საჭირო. ან ერთნაირი საჭირო. ეს არის სრული აბსურდი, მე დამონასწროთ. როდესაც ადამიანი არის ნარკომანი და მას აქვს სამყარო, ეს უდიდესი ტრაგედია თავის ცხოვრებაში. ჩვენ მას ვერ გამოასწორებთ მის საპატიმროში ყოფნით. ჩვენ პირიქით მის საპატიმროში ყოფნით, მას როგორც პიროვნებას, მის ჯანმრთელობის გამარჯვებას თავიდან ბოლომდე გავანადგურებთ და მას მოუსწრებთ ყველანაირ მომავალს პერსპექტივას. ამ შემთხვევაში ძანწყობა ბანდებულია თავის თავის ის, რომ მოხდეს აღნიშნული პიროვნების რეაბილიტაცია და გააკეთოს ყველაფერი, რომ ამ პიროვნება, ეს პიროვნება ამ ავადმყოფობისგან გათავისუფლდეს. მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება არიან ნარკოტიკებზე დამოკიდებული, მაგრამ მინდა თქვა, რომ ეს არის ნარკომანია, არის ძალიან დიდი ტრაგედია ყოველი ადამიანისთვის და ამ ტრაგედიას რომ კიდე შენ უმატებ იმას, რომ პიროვნებას წლობი წლების განმავლობაში პატიურობაში ამყოფებ, ამით შენ პრობლემას კი არ ებძვი, ამით შენ პირიქით კიდე უფრო ახვივებ პრობლემას, კიდე უფრო სხვა ფარგლებში, კიდე უფრო სხვა დონეში განმავლობაში პრობლემა. ამისათვის უნდა არსებობდეს რეაბილიტაციის სერვის სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს ამ ყველაფრის დაფინანსება და მე ვეთანხმები იმას, რომ მათ შეუძლია დასაჯონ ის ადამიანი, რომელსაც უკანონოდ შემოაქვს ქვეყანაში, რომელიც აუცილებს ასახებს და ასე შემდეგ და მოგესალმებით 262 მუხლის მეორე ნაწილზე, რომელიც არის უმძიმესი მუხლი, დღეს საპროცესო შეთანხმებებსაც კი არ აფორმებს საქართველოს პროკურატურა, ძალიან იშვიათ შემთხვევაში აფორმებს მხოლოდ და მხოლოდ განსაკუთრებული თანამშრომლობის შედეგად და ეს ჩემი აზრით ასაგებია. სულიად გაუგებარია თუ რატომ ცდილობენ რომ იუსაჯონ წლები იმ ადამიანს, რომელიც უბრალოდ თავისი პრობლემა აქვს მას, რომ ნარკომანია და ის კიდე უფრო პრობლემას უმატებს, რა თქმა უნდა. ამით შენ მას ვერ გამოასწორებ. და ბოლოში რას უჩვენეთ ახალბედა ადვოკატებს? როგორ უნდა განაგრძობათ ადვოკატობა და რას უჩვენეთ წარმატებული პროფესიონალ? პირველ რიგში
მათ უსულოდე იმას რომ იმუშავნათ შეიძლება მეტი საკუთარ თავზე არასოდეს უკვე მაყოლებელი საკუთარ თავზე საკუთარ გამოცდილებად საკუთარ მიღწევებად უფრო და უფრო ღრმა ანალიზი გაუკეთონ კონკრეტულ საქმეს და საქმე აიღონ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ როდესაც ისინი დარწმუნებული არიან რომ ისინი კვალიფიციურ დასვას მოახდენენ თავიანთი ბრალებულების და მე დარწმუნებული ვარ რომ თუ ისინი იქნებიან კანონმოჩენი, თუ ისინი იქნებიან ღირსეული ადამიანები, თუ ისინი იქნებიან ობიექტურები, მიუკერძოებლები და თუ ისინი იქნებიან შეუპოვრები, რასაც ქვია, შეუპოვრობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ადვოკატურაში. კანონის საფუძველზე, კანონის ფარგლებში, ეთიკის მოთხოვნების ფარგლებში გააკეთებენ აბსოლუტურად ყველაფერს იმისათვის, რათა დაიცვან მათი დაცვის ყოფები, მაშინ ისინი აუცილებლად იქნებიან წარმატებულები და დამიჯერე რომ არაფერი არსებობს, მე ვერ წარმოვიდგენია შეიძლება სუბიექტური ვარ, რადგან ძალიან მოყვარ ჩემი პროფესია, მაგრამ ვერ წარმოვიდგენია არსებობდეს იმაზე დიდი ბედნიერება, ვიდრე უკანონო პატიურობიდან გათავისუფლებული ბრალდებულების არის უდიდესი ბედნიერება, რომელსაც უსურვებ, რომ ყველა ადვოკატს ძალიან დიდი გამოცდილება. ამატოთ ისოთ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემ მაყურებელს ეს სხვა გადაცემას და მე გემშვიდობთ ერთი კვირით.